a sacárcelos. Θες, τα πουτσουτέβα, σαν χαλχοβοσλόβα, σαν μαρτυρόβα ούντα άλλοκες. Δία σας! Σαν μαρτυρόβα ούντα άλλοκες. Κάρτο ερχάλτς, όλα το χωρότα, ίντερεσες σαν μαρτυρόβης αγατγένα. Σαν μαρτυρόβης αγατγένας μόβητχο τσουέν. Άρα του Μαρτοπόλη πατρίδα μου, άρα του Σουλία Σακάτουλη. Χέρι σου βλέπω αβίρτσι, τσουέλ, ήρθε ο Οκτώβρη. Έχλα τσουέλ, χέρι σου βλέπω σε βέου που λέει. Του άγρτε και έκανατε στα Μάρτια Νόπα. Τα άτομα είναι βίρο, βλέπει, τα ζαράλτε. Σάκα σου είναι ρεζίμ ήταν. Σπάτρε για να λόπασε. Μουν τα δάει τόσο σοκουέλα, αψόλυτο. Όλα τα μνάσα μου. Αμίσιν δεν βίμτζελε, τσουέλ, βίμτζελε, χέρι σου βλέπω, αμίνιστιαζε, πολύ του γραμμίστιαζε. Τζερ, Μιέσες κουαλιφικάσια, όλα τα νάσια ούρους, ομέλη τα νάσια ούρους, σάκασουν, ζεζίμα, τσάιτνε, καρτολί χαλκές, τσινά. Σαν Μαρτινούς, αγτγένα άρι, σύστρο, τσουέλα αδαμίας, τα όπουδιούς, τα βέσει κόνεβα, ρομέλη τσαμόρτα, νατσιόλου μοζράωβα. Τσουέλα αδαμίας, μουάδα μόχτες, τσουέλα αδαμίας, ριαπιλιτάσια, ρομέλη αδαμίνεβης, κάτσι, ρατα, ταίτσι, ρατα, πατήμα, νατσιόλου μοζράωβα. Τα ταίσα τους ρέζιμι. Ρέζιμα ρομέλας γανάτουρες πέγανε. Ქვეყანაში გავშლით პოლიტიკური პატიმრებესით ყველაფერს ამბობს, რომელიც აღიარა პარლამენტმა. Და ზუსტად ჩვენ ერთ-ერთი ძირითადი ძალავა დღეს საქართველოში, რომელსაც ხელგვეწიფება, რომ დავაყენოთ იმ რეჟიმის გასამართლების რეჟიმი, მთლიანად მისი შექმნილი რეჟიმი რომ გასამართლება, ეს ყველაფერს ნიშნავს. დასკვნა დაიდება, მთელი მსოფლიო დაიგებს, რომ აქ იყო რეჟიმი. ეს ყველაზე უფრო დიდი ძალა იქნება ქართული ხალხის მონაპოვნ. ჩვენ თვითონ პოლიტიკური ნაბიჯ-ნაბიჯ ეს არ ხდება ერთ დღეში და ორ დღეში რეჟიმის გასამართლება, ეს არის პირველი ნაბიჯი. ამ ნაბიჯ-ნაბიჯ გაუყვებით მათი რეჟიმის გასამართლების მოთხოვნას. და რა თქმა უნდა, იმ მტკიცებულებებს, იმ ყველა იმ მათ მიერ ჩადენილ დანაშაულზე მოუთხოვთ პასუხს. ეს შეხვედრა ოქტომბრის არჩევნების მერე იქნებოდა სულ სხვა სულისკვეთების. Сул სხვა თემებზე შევხვდებოდით ერთმანეთს, მაგრამ რა ვქნათ, ბედმა ეს გვარგუნა და დღეს ერთმანეთს ხვდებით კიდევ იმ ტკივილით, რომ ჩვენ ქვეყანას აკლია სამართლიანობა. აკლია ის, რომ დღესაც ჩვენ, ჩვენს ირგული ვხედავთ, რომ ჩვენი უფლებები ისე შელახულია, ისე გვდევნიან, ისე ჩაგრავენ და სწორედ ამიტომ გამოვედით ჩვენი ორგანიზაცია და პოლიტპატიმრები ინიციატივით, რომ შევქმნათ ერთი ფართო, ძალიან ძლიერი სამოქალაქო გაერთიანება, რომელიც ჩვენ ხელისუფლებას დაანახებს, რომ ძალა არის ჩვენში. ნამდვილად უნდა გასამართლდეს ძველი რეჟიმი, ნაციონალები ძალიან ყველა ძალიან აღიზიანებენ მათი წყვილები, ძალიან ბევრი დანაშაული ჩაიდინეს, პირადად ჩემო ჯარში და ძალიან ბევრი. ჰიპოთეკით დაწყებული უსამართლოდ ისევე ნაციონალები და მერე კიდე არის ნუ ისეთი მიზეზები, რომ ნამდვილად მას დასაბუთებს. სამართლიანობა არ იქნება, სანამ სააკაშვილის რეჟიმი არ მოისმა. აი დეინა. რეჟიმი უნდა გასამართლოს. როგორც კომუნისტური პარტია გასამართლდა, ხო? ამ დარბაზს უნდა გასამართლოს ნაციონალური. ამ თავყრილობას გასამართლდა და აიგრძალა. საბჭოთა კავშირის ბევრია სათქმელი. მე ვიხსნი ყველა პასუხისმგებლობას. თუ ერთხელ კიდევ ვინმე მოინტელიგენტო ის ახალგაზრდა იქნება თუ მოხუცი, კიდევ ერთხელ შემედავს პატრიარქს. მე გასწრებ პირობას, რომ მე დავიცავ ჩემს სამწმენოებას, დავიცავ დედა ეკლესიას, ჩვენ საქართველოს გამოვიყვან გარეთ.